ჩონჩხი ვარ რა, ვარჯიში უნდა დავიწყო სასწრაფოდ, თორე ნახე რა პატარა ვარ რა. ოპა ბიჭო, ნახე, ნახე, ეგრევე გავძლიერდი. ეგრევე ვძლიერდი. მოკეთ, მეგობრებო, მოგესალმებით. მეგობრებო, ესე იგი დღეს ვთამაშობთ Roblox და ვართ ძალიან გამუხტელები და სუსტები და ჩვენი მიზანია გავძლიერდეთ, იმდენად ძლიერები გავხდეთ მეგობრებო, რომ აი მთელი ქალაქის განადგურება შევძლოთ რა. მოკლედ, აქ ეგრე შეგეძლია. ბიჭო, ვეჯიბრებით პირველი რომელი გავანადგურებთ რა. ნახე, ნახე ამებს რა ეს იმაშვები შენობებს იმენა ვანადგურებ ამან შეხედა. იმაშვები ბიჭო. გავიზარდე კიდე ოღონდ მაინც ჩონჩხი ვარ რა მეგობრებო და წავიდა აბა ერთი გავანადგუროთ სადამდე მივალთ ვნახოთ რა. ამას რო ურტყავ უფრო სწრაფად ძლიერდები, აი 25 მემატება ამას რო ურტყავ. რა ჩათერი ხარ? ამაზეც 25 მემატება, მაგრამ ეგ არის რა ბოლომდე გავანადგუროთ ქალაქი, ხო? ხო და მე ნახე იქით სხვადასხვა ლეველის ქალაქებია მეგობრებო, უფრო ძლიერ ქალაქებშიც გადავდივარ რა. ოპა ბიჭო აღარ ვარ ჩონჩხი ნახე. ოპა, ეგრევე გავძლიერდი. აა შენც აღარ ხარ ე? ბიჭო მეც აღარა ვარ, ნახე რა წავიდა ბიჭო. სერვერზე ყველა ძლიერი გავხდები მე ეხლა ბოლოს რა უყურე თუ არა. ნახე სად ადის ის ნუბი. და მოკლედ ფეთების ყიდვა შეგვიძლია და ფეთები უნდა ვიყიდო ეხლა რა ეს ბოლომდე გავიარო ერთხელ ერთი ნახე დამაცო და დავაი დავაი დავაი. კაი, უკვე გისწრებს, იმას რო გითხრა ერთი 2000-ით გისწრებ, ე. ძალიან მისწრებ შენ. მე უფრო სწრაფად ვაჭერ მაუსს ნახე. აი ეგრე, გესმის მაუსის ხო? ის უნდა გადმოვწერო აუტოკლიკერი და. ისე, შენობა რო არ დავანგრიოთ და პროსტა გავიაროთ, არ შეიძლება? არა, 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 უნდა დაანგრიო. აუ, კიდე ახალი, კიდე ერთი ძლიერი გავხდი და იმენა კუნთიანი ვარ ეხა. ბიჭო, რა ძლიერი ვხდები ძმაო მეც. ო, თან ვურტყავ, ბიჭო, ნეტა რეალურ ცხოვრებაშიც ესე სწრაფად ძლიერდებოდი ძმაო, ნეტა. ეგრე, შენ ნახა. არა, მე რეალურ ცხოვრებაშიც ესე არ ძლიერდები, აი რეალურად იცოდი? რანაირად მერე. წავიდა ერთი მოგება მაგ და ეხა ერთ პედს ვიყიდი, ნახე. ყველაზე ძლიერს. აუ, ეხა ამას ვერ დავანგრევ. აუ, კიდე ერთი ასეთი უნდა დავანგრიოთ. რა მოვაგდე ბიჭო, ყველაზე ძლიერი ამოვაგდე. რა მოვაგდე? შენ რანაირად მოიგე უკვე ერთი მინი რანაირად. რაღაცა ამოვაგდე. ეს რა არის? ოპა, ეხლა ზევით უნდა ავიდე. აქ რო დგები სამჯერ უფრო მეტი მემატება, ე, ძალა. რა? რანაირად? მაგრამ რა თმინდა ეგ სამჯერ უფრო მეტი? მოკლედ, სამი მოგება გვჭირდება და მეორე იმაზე გადავდივართ რა. მეორე მხარეზე. წავიდა, გავანადგურეთ ესეც, აბა. აბა. შენ პედი იყიდე ეგრევე? ხო, ერთ პედი ვიყიდე. შენ არა? შენც იყიდე, შენ ვიყიდე. ვსო, პირველი ეგრევე, პირველ სამყაროს ეგრევე დავხვრევ, ეგრევე მეორეზე დავალ, ხა უყურე რა. აი პედი ვიყიდეთ, სადა მაქვს პედი? ეგრევე ვანადგურებ, ბიჭო. შენ რამდენი გაქვს ძალა? 27000 გაქვს. მე 75000 მაქვს, ძმაო და მაგიტო. რანაირად ახვედი მერე 75000-ზე. ბიჭო, სწრაფად ვაჭერ ძალიან და 1000 მემატება თითო დარტყმაზე. ექსპერტზე გადავედი ბიჭო უკვე ნახე. და მილიონ შემდეგი გაძლიერება მილიონზეა. აუ, იმენა ყველაზე ძლიერი ვარ მთელ სერვერზე. ბიჭო, თან აქ რებირთები. ხო, და თან აქ რებირთები არ არის, ძმაო და ეგრევე. აუ, მე რებირთები, რებირთებიანი მინდა ძმაო, მე რებირთი გააკეთე უკვე. აუ, ნახე რაღაცები რა სუსტები არიან ზოგი, ბიჭო. ეგ არის, ნახე იმენა ერთ დარტყმაში ვანადგურებ ყველაფერს. რა სამ მოგებას რომ აძლევს, აი იქით უნდა გადავიდე მეგობრებო, თორე სხვა გზა აღარ დამტოვა. აუ, მე მან დაგხვდები რო გადმოხვალ, ნახე რა. აუ, მან რანაირად დამხვდები ძმაო, ეგრევე. შენ 400,000 უკვე მილიონზეა ვარ მალე და შენ 100,000-ზეც არ ხარ ბიჭო? ჰა? არა ვარ ძმაო, რა გავაკეთო? ეგრევე იმაზე უნდა მიდიოდე. პედი დააგდე რაღაცა მაგარი? ხო, მაგარი პედი დავაგდე. გენა მოგცე ეგ რაღაც 1.7% ეპიკ პედი დავაგდე რა. აუ, მე რანაირად შვები ძმაო, მაგას რანაირად შვები. რა ვიცი, ჩეთერი პრო უნდა იყო ბიჭი და იღბალი უნდა გქონდეს. ჩეთერი პრო? ოპა. კაი. წავიდა ეგ ერთიც და იმენა იმაზე გადავდივარ უკვე ვულკანოზე. წავიდა მე ქალაქს ვანადგურებ ბიჭო, ჭამ ქალაქს. 600,000-ზე რანაირად ახვედი? 600,000 რა არის ბიჭო, პროსტა ვაკლებ კვადრილიონზეა ვალ ეხა უყურე. უყურე პროსტა შენ უყურე. ბიჭო იქ ხეებში თუ ჩადგები, იცი როგორ რაღაც ხდება? სამჯერ უფრო მეტი გემატება რა, მაგრამ ჯობია მოგებები მოაგროვო რა და პედები გახსნა. უფრო უკეთესია რა. ე, ჩემი გამომწერები არიან რაღაცები, ნახე. აა, შენ ეგრე გაძლიერდი შენ. შენი. ო, კი, ამან ნუბობის გარეშე ხო ვერაფერს. უყურე რამდენი მაქვს ძალა, პირველი ვარ სერვერზე ბიჭო. აუ, ნახე. აუ, იმენა დავრიკუნთე. პირველზე რანაირად ხარ, ეტაპზე ხარ, ერთი 5 ბილიონი. ბიჭო, ისეთი ძლიერი ვარ, რომ კიბეზე ვერ ავდივარ, ე. მართლა გეუბნები, კიბეზე ვეღარ ავდივარ. აუ, ეგეთი ნუბი ხარ, რატო? რა ვქნა ეხა, ეგა, ავდივარ, ეგა, ძლივს, მაგრამ ვაიმე ჩამოვარდი. ე, ჯუმბერ, ჩემპიონი ხარ, ე? და აი ნახე რა მოხდა. რატო გაწერია? ჩემპიონი რატო გაწერია? ჩემპიონი ვარ და მაგიტო. ეგა შენც მესამედ მოხვედი? აუ, მეორეზე ერთად გადავდივართ. ესე იგი, წავედი.